თქვენ წინაპასუხში ახსენეთ, რომ რუსეთთან უნდა შეწყდეს ყოველგვარი ურთიერთობა და იცით თქვენ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ განაახლა ფრენები რუსეთთან, ასევე გაუქმდა სავიზო რეჟიმი და ვიცით უკრაინის რეაქციაც, რომ ქართული ავიაკომპანია, ვინც რუსეთში დაფრინავს, ის უკვე უკრაინამ შეიყვანა სანქცირებულთა სიაში. როგორ ჩანს უკრაინიდან საქართველოს ხელისუფლების და რუსეთთან კავშირ შესახებ ეს გადაწყვეტილებები და რამდენად ფიქრობთ, რომ ეს სანქციები შეიძლება უკვე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც გავრცელდეს შეერთებული შტატებისგან და ევროკავშირისგან? Реалурат, мы армесмис дгэс, дгэмдэ, эс ратом армой мокмэда саэрчорисо танаме гобурубам. Арис эрти гасагэбим хариам историис, ром сакартвелос халс. Боломде, аруму, аракс, да, начал ли ропрорусули хелисуплебис, квеш дроебит агмоч, да, раче удлия гакетос, сакартолос, мосаклеобас, эсарис гагзелос, митингеби гагзелос, протесты биром срулия чия черосес хелисуплеба, сайчорисо танаме говорбас, риси гакетеба, ше удлия агс, сайчуалеба, зегавлена мохтинос, сакартолозе, исером армия кенос, зарали чеулебри мокалакеб, чен лапараков, санкции, за руси олигаркебис и намдек, ქართველი პრორუსული ოლიგარქების წინააღმდეგ, რომლების დღემდე ქვეყანას მართავენ, ეს არის მათი აქტივების დაყადაღება, ეს არის სანქციები იმ კომპანიებისა, რომლებიც მათთან არიან დაკავშირებული. Და რა თქმა უნდა, არ არის საჭირო სამხედრო ზომების გამოყენება, ეს არ არის ჩვენი მეთოდები, ეს არის მხოლოდ რუსების მეთოდები სანქციების მოლაპარაკებისა და წენეხის მეშვეობით შეიძლება რაღაცის შეცვლა. Დიდი სურვილი მაქვს. Ჯეროდეს, რომ არ აღდგება და არ განახდება სამხედრო მოქმედებები საქართველოს ტერიტორიაზე და გვინდა წამდეს, როცა საქართველო აღდგება მუხლებიდან და დაიჯერებს საკუთარი ძალების და რეალურად გაწმენ საქართველოს ტერიტორიას რუსი ოკუპანტებისგან, რომლებიც ჯერჯერობით იქ იმყოფებიან.